სასული და სასლო ამბობენ. მოდი, გამგონი მათ თქვას. მოდი, მწყურვალი მოვიდეს და მსურველმა უსასყიდლოდ აიღოს სიცოცხლის წყალი. სული, რომელიც სიცოცხლის წყალს იძლევა, არის ღმერთი მამა. მაშინ ვინ არის სასლო, რომელიც სიცოცხლის წყალს მამა ღმერთთან ერთად იძლევა? ზოგი ამტკიცებს, რომ სასლო, რომელიც სიცოცხლის წყალს იძლევა, წმინდანები არიან. ისინი ამბობენ, რომ ეს იმიტომ ხდება, რომ წმინდანები სიცოცხლის წყალს ღვთისგან იღებენ და ადამიანებს გადასცემენ. როდესაც წმინდანები ღვთისგან იღებენ სიცოცხლის წყალს და უბრალოდ აწვდიან მას ადამიანებს, შეუძლიათ თუ არა მათ თქვან, რომ თავად აძლევენ მას მათ? მაგალითად, მოდით ვიფიქროთ ფოსტალიონზე, რომელიც ფოსტას არიგებს. ფოსტალიონი ამბობს, რომ ფოსტას აძლევს? არა, ის ამას არ ამბობს. ეს იმიტომ ხდება, რომ გაცემა და მიწოდება სრულიად განსხვავებული ცნებებია. გარდა ამისა, რა მოხდება, თუ ვიტყვით, რომ ჩვენ ვართ ის ადამიანები, ვინც აძლევს, როდესაც ვაძლევთ იმას, რაც ღვთისაა? ამ კლდისაგან ხომ არ გამოგიდინოთ წყალი? მოსემ ეს ისე თქვა, თითქოს თვითონ ამოეღო წყალი კლდიდან. შედეგად მას ქანაანში შესვლა ვერ შეძლო. ანალოგიურად, თუ წმინდანები ამბობენ, რომ ისინი სიცოცხლის წყალს გასცემენ, როდესაც მხოლოდ მას აწვდიან, რა მოხდება მათთან? ისინი ვერასდროს შევლენ ზეციურ ქანაანში. სიცოცხლის წყლის მომცემი ღმერთია. აღსრულდა. მე ვარ ანი და ჰაე, დასაბამი და დასასრული. მე მივცემ მწყურვალს სიცოცხლის წყლის წყაროდან უსასყიდლოდ. მაშინ ვინ არის ღმერთი, რომელიც ამ საუკუნეში სიცოცხლის წყალს იძლევა? სული და სასლო ამბობენ, მოდი, გამგონი მათ თქვას, მოდი, მწყურვალი მოვიდეს და მსურველმა უსასყიდლოდ აიღოს სიცოცხლის წყალი. ვინ არის სასლო, რომელიც სიცოცხლის წყალს იძლევა სულიწმინდასთან ერთად? მოდი და გიჩვენებ სასლოს, კრავის ცოლს. წამიყვანა სულით დიდსა და მაღალ მთაზე. მიჩვენა წმინდა ქალაქი იერუსალიმი, რომელიც ციდან ეშვებოდა ღვთისაგან. სასლო, კრავის ცოლი არის ზეციური იერუსალიმი. როგორ უწოდებს ბიბლია სასლოს, მამა ღმერთის ცოლს, ანუ ზეციურ იერუსალიმს? ხოლო ზენა იერუსალიმი თავისუფალია, ის ყველა ჩვენგანის დედაა. სასლო, მამა ღმერთის ცოლი, გადარჩენილი შვილების დედაა. ვიმედოვნებთ, რომ თქვენ მიიღებთ საუკუნო სიცოცხლეს სიცოცხლის წყლის მეშვეობით, რომელსაც ღმერთი მამა და ღმერთი დედა გვაძლევენ.